Ნამახვან ხესთან დაკავშირებული პროტესტი დღეს მწვავე განცხადებების მიზეზი გახდა პარლამენტის ხდომაზეც. ოპოზიციონერმა დეპუტატებმა ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში მიმდინარე საპროტესტო აქციებზე მათ შორის ნამახვან ხესთან დაკავშირებულ პროტესტზე ისაუბრეს და შექმნილ ვითარებაზე პასუხისმგებლობა ხელისუფლებას დააკისრეს. მათი თქმით, ქვეყანაში არის ორი პარალელური სამყარო, საიდანაც ერთში ქართული ოცნება, მეორეში კი მართველი გუნდის პოლიტიკით უკმაყოფილო და ქუჩაში გასული მოსახლეობა. ნაციონალური მოძრაობის წევრმა სალომე სამადაშვილმა მადრეს მართულ გუნდს მიმართა, რომ ნამახვან ხესთან დაკავშირებით გაიმართოს საკომიტეტო მოსმენა, რომელზეც გარემოს დაცვის და ეკონომიკის მინისტრები, ასევე პროტესტის მონაწილეები, დეპუტატების შეკითხვებს უპასუხებენ. ოპოზიციის შეფასებებს და განცხადებებს ქართული ოცნების დეპუტატების კრიტიკა მოჰყვა, მათ ისევ წინა ხელისუფლების დროს გადადგმული ნაბიჯები გაიხსენეს. აი ამ ორ საქართველოში სრულიად სხვადასხვა რამ ხდება რეალურად. ის საქართველო, რაც არის ჭიათურაში, საქართველო, რომელიც არის ბორჯომში, აი ჩვენი თანამოქალაქეები, რომლებიც ჩამოვიდნენ თბილისში, იმიტომ რომ ვერ გაიგეს პასუხი ვერცერთ შეკითხვაზე, რაც უკავშირდება ჰესის მშენებლობას და დასცინის დღეს მათ თქვენი პრემიერ-მინისტრი და ბნელებს ეძახის იმის ნაცვლად, რომ პასუხი გასცეს მათ შეკითხვებს. აი საქართველო თქვენგან აქროს ხედავთ, ითხოვს პასუხს. Da es pasukhebi unda ismodes parlamentshi. Me maintereseps sad ari parlamentis ekonomikis shesabamisi komiteti da rato ariqvas magalitat mosmenaze kalbaton turnavas da garemos datsvis minis da rato artsems pasukhs im shekitkhvebs romeli zalyan legitimurat aqs chvens tanamokhalakheebs. Rasaketebt ak da ristvis gixtit kartveli khalkhi khelpas. Praktikulo regioni ar darcha sadats არ არსებობს ესე დაძაბულობის კერა და განცდა იქნება, რომ ხელისუფლება კარგავს ან დაკარგა უკვე მართვის სადავეები. ეს ნიშნავს იმას, რომ დღევანდელი მართველი ძალის მიმართ დაკარგულია სრულად ნდობა და მოსახლეობას ერთი რამ დარჩენია მხოლოდ, რომ გამოვიდეს ქუჩაში და პირის ამოკერვის გზით ან დემონსტრაციების ან მანიფესტაციების გზით გამოხატოს თავის სათქმელი. ეს ყველაფერი სამწუხაროდ გვაძლევს მხოლოდ და მხოლოდ კიდევ ერთხელ ახალ საბავს და მიზეს იმისათვის, რომ ვთქვათ, ამოწურული აქვს რესურსი დღევანდელ ხელისუფლებას, საკადრო რესურსი, მორალური რესურსი. ბევრი მავნე სამართლებრივი ცვლილების მომსწრევა, რომელიც 2012 წლამდე ხორციელდებოდა. როდესაც პირდაპირ ხდებოდა ჰესების გახსნა, არათუ მშენებლობის დაანონსება, ისე რომ არც გარემოზე მოქმედების შეფასება იყო მომზადებული და ისე რომ არც მშენებლობის ნებართვა იყო გაცემული. რატომ არც ერთი ჩვენი ოპოზიციის წარმომადგენელი არ ამბობს იმას, რომ მოდით არავაშენოთ ჰესები? იცით რატომ? იმიტომ რომ ააშენებდით უფრო მეც და ააშენებდით ისე, რომ არც ერთი ადგილობრივი მოსახლეობა არ იქნებოდა ჩართული. თუ ნამახვან ჰესებს საუბრობთ, ნამახვან ჰესე განხილვები და საჯარო განხილვები 2015 წლიდან მიმდინარეობს. პარალელური სამყარო ნამდვილად არის ის, როდესაც ადამიანები ცდილობენ, რომ ამ ქვეყანაში წარმოაჩინონ, რომ ყველაფერი არის პრობლემა, ყველაფერი არის ცუდა და ჩვენ არ გვეშველება არაფერი. თუმცა ჩვენს გუნდში ნამდვილად გეტყვით, რომ ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს წარმოდგენა იმაზე, რომ ჩვენს ქვეყანაში აბსოლუტურად ყველაფერი კარგად არის და ჩვენ მიღწეული გვაქვს ისეთ სიმაღლეებს, როდესაც ჩვენ შეგვიძლია გულხელ დაკრიფილი ვიჯდეთ. და ამის მაგალითი მოგიყვანათ ქალბატონმა მაია ბითაძემ, რომელმაც შედარებითად დაგანახა თუ რა ხდებოდა ჩვენს ქვეყანაში და რა მოხდება ეხლა ჩვენს პერიოდში და რისი მიღწევაც შეგვიძლია. დღევანდელ სესიაზე მწვავე განცხადებები გაკეთდა მოსამართლეების არჩევასთან დაკავშირებითაც. ოპოზიციამ ქართულ ოცნებას მოუწოდა გადადოს 4 სამართლის დანიშნვა, ვიდრე პარლამენტის სასამართლო რეფორმაზე მუშაობას დაასრულებს. თქვენმა მთავრობამ, პრემიერ-მინისტრმა მოაწერა ხელი 300 მილიონზე მეტ დახმარება შეერთებული შტატებისგან. ორი დღის წინ თუ სამი დღის წინ შეერთებული შტატების ელჩმა მოგმართა თხოვნით, რომ ეს პროცესი და ხვალინდელი კონფერენცია იქნას გადადებული. ბატონის სპიკერისგან იყო პასუხი და წერილი, რომ მსგავსი რამ ვერ მოხდება, იმიტომ რომ ეს მოსამართლეები არიან ასარჩევები. ერთი ხელი 300 მილიონი გამოართო და მეორე ხელი თუთხარო არა ვერ გადავდებ 26 მაისს დასვენების დღეს კლანის მიერ დანიშნული მოსამართლების არჩევას. აი აქედან ინგრევა ფუნდამენტი, იმიტომ არ შემოდის აქ არც ინვესტიცია და იმიტომ არაფერი არ ხდება ამ ქვეყანაში. თუ ესე გააგრძელდა მეგობრებო, კიდევ ვიმეორებ, ეს ქვეყანა გადაიჭეხება სამწუხაროდ ამ პოლიტიკით. ჩვენ არავინ ხელს აღარ გამოგვიწვის. ამიტომ დაფიქრდით და სასწრაფოდ გადადეთ ხვალინდელი მოსამართლების არჩევა. ნუ დაიმშვიდებთ თავს,
ინფორმალური არგუმენტით, რომ სასამართლო დამოუკიდებელია და პარლამენტი ვერ ერევა მის საქმიანობაში. მაგ არგუმენტით გატარდა 4 ტალღა რეფორმების, რომელმაც კიდევ უფრო გააძლიერა დამოუკიდებლობა კი არა სასამართლოსი თავგასულობა. პარლამენტს რჩება ყველა უფლებამოსილება გადაძლიოს ხელმიღებული გადაწყვეტილებები და მან გამოჩნდება სადგახართ რეალურად კლანის მხარეს თუ სასამართლოს მხარეს. ყველა პრობლემა, რომელიც ახლა ჩვენ გვაწუხებს და რაზეც საუბრობთ, დაწყებული ნამახვან ჰესით. სასამართლოს ბრალია, იმიტომ რომ ტყუან მართლის გამჩევი ორგანო არ უკავს და ამ ადამიანებმა არ იციან სად გაარჩიონ. რამდენ ხას ვაპირებთ ასე გაგრძელებას? ხო გვესმის, რომ ეს სასამართლო ყველას შეგვეხება და ვერავინ ვერ დავემალებით. რამე რო შეიცვალოს? ზუსტად ის დაგვემართება ყველას, რაც ნიკამ ელიას დაემართა, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოს პარლამენტის წევრი იყო.